მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩემო მეგობრებო. კეთილი იყოს თქვენი შემობრძანება. ეხა ავიღე The Witch Everyday Tarot Card, აი ესეთი დასტა, ყოველდღიური და თქვენთან ერთად ვეკითხები, აბა. როგორი დღე გელოდებათ დღეს, ვინც ეხა შემოხვედით ამ ვიდეოს უყურებთ? ხართ ჩემი მაყურებლები. აბა Everyday Witch Tarot Card. როგორი დღე გველოდება დღეს მთლიანობაში? ნახოთ. აქტიური რაღაც დაბრკოლებები, რაღაც სიტუაციები, რომლებიც მოსაგვარებელი გვაქვს წვრილ-წვრილი, ეხა ისე დიდი და რამე არა, ცოტა, ანუ იმ გაჩერებიდან გამოსვლა. თუ რამე იყო გაჩერებული თქვენ სიტუაციაში, თქვენ ცხოვრებაში, საჯარო გაშლა, ყველაფერს ეხა დეტალურად ვერ ვნახავ. დიდი ტრანსფორმაცია, ანუ ის გაჩერება და ის სტაგნაცია, ხო, რო იყო, რო იდგა ტრანსფორმაციით, რო იტყვიან, აი ესე, კი ძალიან ბევრი რაღაც ტვირთი გიზიდიათ. შეიძლება პრობლემები, შეიძლება ვალები, შეიძლება დარდი, მწუხარება, ანუ ამ საკითხთან, ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, მაგრამ არის გამოსვლა, ფორტუნა. ისევ დატრიალდება წაღმა თქვენი ფორტუნა, ანუ ეს რას ნიშნავს? იმდენად კარგი კარტია, რომ აქ თვითონ არჩევანს გვაძლევენ, ნახეთ. ეს იქნება სიყვარული, ეს იქნება ახალი სამსახური, ფინანსური კეთილდღეობა, ეს იქნება შეიძლება გათხოვება, ეს იქნება სწავლა, ეს იქნება თქვენი მომავალი, რომელსაც, ანუ გეგმავდით, მილტოდით, ნაბიჯ-ნაბიჯ, ანუ დატრიალდება ფორტუნა. რას ნიშნავს, რომ გაგიმართლებთ. გამოხვალთ იმ სტაგნაციიდან, იმ დაბრკოლებიდან. ეხა მომივარდა ორი კარტი, შეიძლება ადამიანიც გაბრკოლებდათ, აქ ამოდის ადამიანი. არ ვიცი, ხო, საჯარო გაშლა, პირადში ყველაფერი ჩანს, მაგრამ ბოლოს რჩება, აბა თქვენთვის რჩება. ყველაფერს დაალაგებთ, ნახეთ, დამშვიდებულ, დაწყნარებულ, აი ესეთ სიტუაციაში, რო იტყვიან, აი რომ მედიტირებენ ადამიანები, რომ ესე იგი ჰარმონიაში უნდათ ცხოვრება სამყაროსთან, ირგვლივ ყველასთან, ანუ პირველ რიგში ეს ზომიერება შემოვა აი ეს ენერგია დასტაბილურობის, დამშვიდების და მერე უკვე ყველაფერი ნელ-ნელა გამოვა. აგერ ამოდის თქვენი მიზნები, თქვენი ფიქრები, თქვენი მომავალი. ასე რომ მშვენიერი დღეა.